მოგესალმებით მეგობრებო, პრაქტიკა მინდა შემოგთავაზოთ ადამიანის გაშვების, ანუ ვისთანაც უკვე ურთიერთობა აღარ გვაქვს პარტნიორთან, მეუღლესთან, რავი, ნებისმიერ ადამიანთან, თუნდაც მეგობართან, წყენის, ბრაზის, ნეგატივის გაშვება, მოლოდინების გაშვება. უბრალოდ სიჩუმეში, სიწყნარეში მარტო ვიყოთ. მოვდუნდეთ, წარმოვიდგინოთ ეს ადამიანი, ვისთანაც გვინდა რომ გავაკეთოთ, წარმოვიდგინოთ, თითქოს დგას ჩვენს წინ და მას ვეუბნებით ამ სიტყვებს. მაპატიე ჩემი ნეგატიური ემოციების და გრძნობების გამო. მაპატიე ჩემი სიბრაზის გამო. მაპატიე მოლოდინების გამო. იმის გამო, რომ რაღაც შედეგებს ველოდებოდი შენგან. იმის გამო, რომ დიდხანს გაძლევდი უფლებას ყოფილიყავი იმ ურთიერთობაში, სადაც მე თავს ცუდად ვგრძნობდი. მაპატიე იმის გამო, რომ შენდანვე ვგრძნობდი სიძულვილს, სიბრალურს, ტკივილს, სიბრაზეს, წყენას, იმედგაცრუებას. მადლობა სიყვარულისთვის, მადლობა მეგობრობისთვის. მადლობა იმ დროის მონაკვეთისთვის, რაც ერთად გავიარეთ. ახლა მე მივდივარ ჩემს გზაზე. შენ არაფერი გმართებს ჩემი. მე შენ გიშვებ. თავისუფალი ხარ. მეც თავისუფალი ვარ. თქვენ თვითონაც შეგიძლიათ დაამატოთ პატიების სიტყვები, რაც გინდათ ჩაამატეთ, მადლიერების სიტყვებით, რაც გინდათ ჩაამატეთ. თქვენ თვითონაც შეგიძლიათ ჩამოწეროთ და თქვენ თვითონ გააკეთოთ ეს, შეიძლება ეს სიტყვები არ გაკმაყოფილებდეთ და სხვა რაღაცების თქმაც გინდოდეთ. ეს უბრალოდ არის მოცემულობა, რა, დანარჩენი ინტერპრეტაცია თქვენ შეგიძლია გაუკეთოთ როგორც გინდათ.